მადლობის ჩემი სიყვარული სახლიდან მოგესალმებით. აქ როგორც ხედავთ, სრული აჯობსანდალი მოქვს მოწყობილი. ამას აქ ვტყობებ, მაგრამ ზოგადად. რადგან იმეს როგორ გასვდი. ჩემმა დედამთინმა გამომატანა მცენარეები, თუმცა ცხადია ესენი ასე ვერ იქნება, მაგრამ ძალიან მომწონს სიმართლე გითხრათ, ერთად რო ალაგია. დღეს ქოთნებს მიწას მომიტანს ჩემი მეუღლე და უნდა გადავრგო. ზოგი სხვაგან მაქვს გატანილი. მანამდე იქნება ასე. ჩემი სიყვარულები. ეს როგორ გაიზარდა გადავირიე. გაიზრდილა ჩემი ბაჩაჩვინა. ესეთი ბედნიერი ვარ ხალხო სახლში რომ ვარ. არ მჯერა რომ სახლში ვარ. კადმაშკარად ძალიან მომნატრებია სახლში ყოფნა. რაღაცნაირი შეგრძნება მაქვს. თითქოს რაღაცა 2 წელი არ ყოფილა რამ დროს. ასევე ეს ბასასუნებიც აქ მყავს, უნდა გადავრგო. უბრალოდ სანამ დღეს მოვიტანთ აქ იყოს. ამას არ ვიცი რა ეტაკა. მანქანაში გვქონდა. გაიცოცხლებს ეს თავს ნელ-ნელა. ხო და მივხედავ ამას სავარაუდოდ. ერთ-ერთი მცენარე სანამ კარმის ჩართვის დრო მოვა, განლაგდება აქ. მერე ამასაც წავიღებ, არ ვიცი, ძალიან მედარდებიან. არ ვიცი, წავიღებ. ვითომ მოწმინდე, რომ დავაყარე მიწას და მიყრია. დიდი ალბათობით ქოთნებს მერე დაახლოებით ამ ტერიტორიაზე დავალაგებ, გამოვყოფ რაღაცა კუთხეებს. ეს თუ იცით რა არის და რატო ჩამოკიდა აქ. აქ ხო ვერ ჩამოკიდა და ბუზებმა არ შემჭამანა დღეს და მიაკრა დადო ჩორბო დაიღებს, მაგრამ აი რომ მოვა ხო ჩემი უღლე, ეს ხო უნდა ჩაუდო ჯიბეში, ერთი როგორია აი მის დადება ვანახებ მაგას, რომ გამიფუჭოს ის რა ქვია და მიეკრას, არ მიეკრობა, მაგრამ რატომ ჩემი ნივთებს რატო დაადო. რომ ბუზებმა არ შემჭამნო, დღეს უნდა მოვხსნა, იმიტომ რომ მე არ მაქამების ატანა, რავი გუშინ ბუს არ შეუწუხები ვართ. ხო და გადავწყვიტე გოგოებო, რომ ქოთნები მერე დავდო აქ, აი ამ ტერიტორიაზე. არ ვიცი, ვნახოთ. ესენიც როგორ მიყრილები მაქვს. მილაგებული, მაგრამ მიყრილი. ვერ მოვიცალე ამეებისთვის. ის ვიდეო რო ჩაიწერა გოგონებო, დედა რო ეძებს გარდაცვლილ შვილს. ცოცხალი რო არ იქნება, ახლა 13 და 12 და 14 წლის მერე ადამიანი იმ ადგილიდან რო გაქრა, მაგას იაზრებს დედა და ამბობს კიდეც, რომ მამის იმედი არ გააჩნია. იმედია ხმა გესმით, ის მაქვს ფანჯარაღი. ძალიან ბევრმა ადამიანმა ჩავწერეთ ვიდეო და მოკლედ ის არის რომ აიყვანეს ადვოკატი ტარიელ კაკაბაძე. მე ძალიან დიდი ხანია ვიცი ამ ადვოკატის შესახებ. ძალიან კარგი ადვოკატია და უსასყიდლოდ იმუშავებს ამ საქმეს და არა მხოლოდ ამ საქმეზე, ძალიან ბევრ საქმეზე მუშაობს ტარიელ კაკაბაძე უსასყიდლოდ და ძალიან მიხარია, რომ დაუდგება ოჯახს გვერდით და დაიწყება გამოძიება და ნათელი მოეფინება ამ ისტორიას. იმედს ვიტოვებ ყოველ შემთხვევაში და ნახოთ რა იქნება და როგორ განვითარდება. ხო და ხალხი წერდა, რომ რაღა ეხლა ატყდით და ვითომ ყველამ რო ვიდეოების ჩაწერა დაიწყეთ და ასე და ისე და არის ერთი ამბავი. როცა გავიგეთ ხალხო, მაშინ ჩაწერეთ. პირადად მე. თუმცა
იმასაც ვამბობ, რომ არ გამოვრიცხავ, რომ მე ადრე მაქვს მისი ინტერვიუები ნანახი, მაგრამ არ მახსოვს. ანუ ხალხო, რავი, რამდენი წელი გავიდა, რატო არ მაქვს უფლება, რომ არ მახსოვდეს. რა ვიცი, არ მახსოვს. უცნაურია ხო, ადამიანს გიწევს თავის მართლება იმას, რომ მე ადრე არ მახსოვდა კაცო და ადრე რომც მენახა, ხო, დაუშვათ, შესაძლოა მინახავს. მე ადრე არ მქონდა ესე პლატფორმა, რომ რაღაც აქედან ესაუბრა და ის ასე რომ ადამიანებს ნუ აყენებთ შეურაცხყოფას ამის გამო, რა ვიცი, მგონია რომ ძალიან რაღაცა სიმდაბლე ამის გამო ადამიანს შეურაცხყოფა მიაყენა. თუნდაც იმის გამო, რომ ამ ვიდეოს რო წერს ცრემლი მოსდის ადამიანს, ეს ჩვეულებრივი ემოციაა. ძალიან ბევრი დედა, რომელმაც ჩაწერა, ხო, ვიდეო და ჩვეულებრივი ამბავია, რომ ემოციების ფონზე ცრემლები წამოგივიდეს, ნუ თვლით, რომ ეს არის აფერისტობა, ეს არის ეს არის ეს და ამის გამო რაღაცა მართლება არ უნდა მოგვიწიოს თავის, რაღაცა ძალიან არასასიამოვნოა ჩემი აზრით. ამის გამო ადამიანს რაღაცა ახსნა განმარტებები მოვთხოვოთ, ჩემი გადმოსახედით ძალიან გაუმართლებელია. ბენზინის სული შემომდის, დავიხრჩე რა არის, აიდან შემოდის. ეს მიდოდა მეთქვა ამ დღებში რაც მოხდა ამასთან დაკავშირებით, რომ ნუ აი ძალიან დიდი ჰეითი წამოვიდა იმასთან დაკავშირებით, აი ახლა ყველამ დაიწყო ჩაწერა და ახლა ყველას ჩაწერა სჭირდება ამ დედას და ორი ხელით აქვე კი არა, რა ვიცი, დღეში 3-ს ჩავწერ თუ საჭირო იქნება და არ მომერიდება საერთოდ არავისი ჰეითის, რომ ამას დამიწებ თუ იმას დამიწებ. იმდენს ჩავწერ, რამდენიც საჭირო იქნება. და არა მხოლოდ მაგაზე, თქვენ იცით, რომ მე არასოდეს არ ვჩუმდები არაფერზე, რასაც გავიგებ, თუ ვერ გავიგე და ვერ ვნახე, ეგ სხვა არის, რასაც გავიგებ, იმაზე უკან არ ვიხე. ხო, მეორე საკითხი გუშინ საღამოს ვფიქრობდი, როგორ შეიძლება, რომ რაღაცა პერიოდის მერე ადამიანებს შეგვეცვალოს რაღაცა წარმოდგენები, რაღაცეები შეგვეცვალოს მოკლედ რა. აი სადღაც აი გონებაში დალექილი კი ბატონო იყო ეგ ყველაფერი, რომ რაღაცეები ასე ვთქვათ, შეიძლება შეცვლილი იყო, მაგრამ ძალიან ვიგიშებდი თავს, იმიტომ რომ მაშინ არ ვიყავი არც ერთი კუთხით მზად ემოციურად, არც ისე, არც ასე და საერთოდ ამაზე საუბარიც კი არ მინდოდა და ვინმე რომ მეკითხებოდა, თქვენ მომსწრე ხართ, თქვენთანაც ბევრჯერ მითქოს, რომ ამ თემაზე საერთოდ ჩაკეტილი მაქვს ყველაფერი თქო, ეს ეხება შვილს, მეორე შვილს. ბოლო დროინდელი მოვლენები, რაც მოხდა ჩემი ოჯახის ტრაგედია, ჩემი მამის გარდაცვალება და ასე შემდეგ, მაგრამ მანამდე ის ერთობა, რაც ვნახე, რომ გასაჭირის დროს დედმამიშვილი არის, აი არ ვიცი, უმნიშვნელოვანესი ადამიანი შენ ცხოვრებაში და არა მხოლოდ გასაჭირის დროს, რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა გასაჭირის ელემენტი არ გავამახვილო ყურადღება, როგორ ედგნენ ჩემი მეუღლე და ერთმანეთს, რაღაცა ის ჩადიოდა თუ ეს მოდიოდა თუ ეს მიდიოდა თუ ერთმანეთის იმედი ჰქონდა და ერთმანეთს ცვლიდნენ და აი ეს ძალიან დიდი საყრდენი იყო ასევე მშობლისათვის. აი ამ ყველაფერმა დამანახა რა ჩემს მაგალითზე მქონდა უკვე დაწყებული ამაზე ბოლო პერიოდი ფიქრი, მაგრამ ფიქრო გავორბიხარ და ახლობით ეგრე ვიყავი, იმიტომ რომ დედმამიშვილი მართლა საოცრებაა შენ ცხოვრებაში რომ არსებობს, იმიტომ რომ სულ ვიძახი მე რომ მყავს ძმა, აი არ ვიცი, ჩემი იმედი საყრდენი და ყველაფერი ამ სამყაროში და აი მასზე ვდგავარ, რასაც ქვია. და ამას რო უყურებდი, კიდე ის მქონდა ხოლმე რა, მაგრამ გაურბოდი ამ ფიქრებს. ახლა აი რაღაცნაირად ალბათ
ცოტა კიდე გავიაზრე რამდენად სჭირდება ჩემს შვილს გვერდში მდგომილ ხინში ჭირი ღმერთმა აშოროს ზოგადად ცხოვრებისეულ სირთულეებში რომ იმედი საყრდენია რომ მისასვლელი მოსასვლელი გაქვს ხო რომ დასთან მიდიხარ თუ ძმასთან მიდიხარ დიშულები ყავს თუ ძმისშულები ყავს თუ ხვდებით აი ეს რამდენად მნიშვნელოვანია ახასეთ ამის გააზრება და ფიქრი დავიწყებ ამ ერთი წუთი ბენზინის სულისგან ცუდად რომ დავკეტო ხო ამის გააზრება მოკლედ დავიწყე და ალბათ ახლა შედარებით მზად ვარ რაღაცეებისათვის და ფიქრობ რომ შეიძლება ვიფიქრო ნელ-ნელა იმაზე რომ ჩვენი ხელშეწყობით თუ ღმერთი ინებებს შესაძლოა მარიკოს დედმამიშვილიც ასე ვთქვათ ყავდეს ამაზე ფიქრს ვიწყებ ასე რომ ვთქვათ რომ იქნებ გადავლახო ჩემში რაღაცნაირად ეს შიშები რაც მაქვს გამოყოლილი და თქვენ იცით რომ მე ძალიან მაქვს გამოყოლილი და ძალიან ემოციურად ვარ განწყობილი ამ ამბების მიმართ მაგრამ 5 წლის თავზე ვფიქრობ 5 არა თითქმის 6 წლის თავზე ვფიქრობ რომ რაღაცნაირად ცოტა მზად ვარ რაღაცებისათვის ცოტა მზად ვარ ბოლომდე არ ვარ ბოლომდე ალბათ ვიქნები უკვე ფაქტი თუ დადგება ჩემს ცხოვრებაში ალბათ მაშინ ასე ვთქვათ მზად და როგორ ცვლის რაღაცებს მოვლენები ამის თქმა მინდა რომ შესაძლოა ერთმა მოვლენამ 2-მა თუ 5-მა თუ 15-მა დაგანახოს ის რომ აი ამას რო ფიქრობ შეიძლება სულაც არ არის ეს და არის ეს რაღაცნაირად ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი რამ გავიგე ისტორიები ძალიან ბევრი რამ დამივხვდი რომ აუ ჭირდება ჩემს შვილს რომ ხელი მოკიდოს ისეთი ადამიანი ცხოვრების ბოლომდე აი ესეთი ადამიანი ჭირდება რა თორე ცუდიდაც არსებობს და ცუდიც მათ რაზეა ლაპარაკი მაგრამ თუ კი იქნება ჩემს ცხოვრებაში კიდევ ერთი ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის რომ ძალიან უყვარდეთ ერთმანეთი და ადამიანები იყვნენ პირველ რიგში ადამიანები ამას აუცილებლად გავაკეთებ იმიტომ რომ ჩემთვის ჯერ ადამიანია და მე ყველაფერი და მე ცანო პროფესიონალი იყო შენ საქმეში ამაში თუ ადამიანი არ ხარ ყველაფრის ფასი გეკარგება ამ ცხოვრებაში და მე თქონდა არ მინდა რაღაც გაუფასურებული ადამიანი მყავდეს რაღაცა ფასდაკარგული ადამიანი ოჯახის წევრი ხო მეგონი არც არავის არ უნდა ამის თქმა მინდოდა მოვლენები რაღაცნაირად გიცვლის რაღაცებს რაც ძალიან უცნაურია ჩემს შემთხვევაში ძალიან უცნაურია და გაკვირვებული ვარ რა მოხდა რა გარდატეხები მოხდა ჩემს თავში ტვინში რომ რაღაცებზე სხვანაირად დავიწყე ფიქრი არ ვიცი უცნაურია ძალიან არა როგორ არ ვიცი რამ განაპირობა და რამაც განაპირობა მაგრამ ვერ გავიაზრე ეგ არის რამ არ ვიცი წარმოდგენა არ მაქვს სიმართლე გითხრათ უბრალოდ არ მინდა რომ მარტო იყოს ჩემი გოგო მინდა რომ ყველაზე დიდი გულშემატკივარი ყავდეს ამ ცხოვრებაში და როდესაც ჩვენ 100 წლის მერე აღარ ვიქნებით
ახლა ეს რეალობა. ხვალ შეიძლება საერთოდ არ იყოს ეს რეალობა და ეს ფიქრი. თუმცა მე ეჭვება ხვალ არ იყოს, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან ძაფრად ავიკვიატე ეს ამბები. არ ვიცი. ძალიან მინდოდა რომ ეს მეთქვა თქვენთვის და რატომ? იმიტომ რომ თქვენ ჩემი შეხედულებები ძალიან კარგად იცოდით, რომ ვიგიჟებდი თავს და ვიხებდი სახეს. ეს მინდოდა თქვენთვის, ანუ მეთქვა რომ რაღაცები ალბათ იცვლება ცხოვრებაში, მათ შორის მოსაზრებებიც ხო, ფიქრები და ბევრი რამ იცვლება ცხოვრებაში. მარიკოს ნათქვამი მაქვს, მე მგონი თქვენთვის აკვიატებული აქვს, რომ დემეტრე უნდა დაარქვას მის დედმამიშვილს, ანუ ძმა თუ იქნება დემეტრე, ჯერ არც ერთი არც მეორე, მაგრამ გადაწყვიტა რომ უნდა იყოს. სხვათა შორის არამე საერთოდ რამეს ვიფიქრებდი, ეს მეუბნებოდა, რომ დედიკო, თუ ძმა იქნება დემეტრე, მეთქი რას მივოდები შუა ძმა რა დახვა გაფრინე. ხო და დემეტრეო მიდაო, არ ვიცი საიდან მოიფიქრე, გვენა თქვამიც მაქვს. მერე არაო ნიკოლოზი მომწონს, კაიყოს დემეტრეო. მე საით არა მოიფიქრა, ვერ გეტყვით, არ ვიცი. ამაზე ხარ საუბრობდი ჩვენ საერთოდ რა ის დემეტრეც თან ვისაუბრებთ თემაზე. ისეთი დიდი იმედია დედმამიშვილი რო არსებობს ხალხო. ხო შორს არის ჩემი ძმა, ძალიან შორს არის. აი ისეთი იმედი მაქვს. აი მგონია რომ ორივე ბრთა ადგილზე რო გაქვს და მყარად რო დგახარ. აი ეგ განცდა მაქვს, აი ვერაფერი რო ვერ მომერევა და ვერაფერი რო ვერ დამამარცხებს და აი ყველაზე ძლიერი რო ვარ ამ სამყაროში, ეგეთი შეგრძნება მაქვს. იმიტომ რომ კარგი ძმა მყავს, კარგი დედმამიშვილი მყავს, გესმით? თორე ზოგს ისეთი ყავს, რომ ვიგებ ხოლმე ხანახან კი მიკვირს, რანაირად გამოდიან თქო ვიცახი, აი იცით როგორები გოგოებო, ხოცავენ ერთმანეთს, რაღაცა იქ რაღაც თებში და ჭიქა და რაღაცა ესე და იქ რაღაცა ისე და იქ რაღაცა ოთახის ფანჯარა მინდა რაღაცები რა. მაგაზე რო ხოცავენ ხოლმე ერთმანეთს და რაღაცა სისხლით რო ლაპარაკობენ დედმამიშვილები ერთმანეთზე. რაღაცა იმანი დედამის დაუტოვა რაღაცა ლუსტრა და მებატო ხალიჩა და გაკვირვებული ვარ ხოლმე. მაგრამ ერთი რამ მშობლებმა ჩვენ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ და რა არასოდეს არ გამუყოთ შვილები, არასოდეს და ყველას თანაბრად გავუკეთოთ და შევძელოთ რომ გავუკეთოთ ყველაფერი, რომ ზუსტად ეს არ გახდეს მიზეზი თებში ჭიქა და სისულელეები. მაგრამ მე მაინც ვთვლი რომ თუ ერთმანეთის სიყვარულში გავზრდით, ეს რაღაცები ალბათ ძალიან ნაკლებად იქნება რა, ეს რა ვიცი. მართლა ძალიან მინიმალური სისულელეები რა, არ ვიცი. ეს იქნება ძალიან ნაკლები. თუმცა ძალიან დიდი დოზით მაქვს ნანახი სხვებთან დედმამიშვილს ისე აუგად მოიხსენიებენ ადამიანები. გამოვშტერდი ერთხელ ღმერთო, აი ისე მოიხსენია დედმამიშვილი. გული მეტკინა ძალიან რომ მეთქი. არ შეიძლება ეგრე. არა თურმე ყველაფერი შეიძლება და ყველაფერი შეიძლება იგრძნოს ადამიანმა, მათ შორის დიდი სიყვარულიდან რაღაც მერე რაღაცა მიზერულ რაღაცებზე რო ჩადიხარ და სადგენია ძალიან და ჩემთვის წარმოუდგენელი არ ვიცი. ღმერთმა არც გაუმაცდე მინუს, აი დებილობა. არის ხოლმე შემთხვევები რომ აბრალებენ, აი ქმარი შეხვდა ეგეთი და იმან დაქოქა და იმას ცოლი შეხვდა ეგეთი და იმან დაქოქა და ვერავინ ხალხო ვერ დაგქოქავს შენში თუ არ არის მსგავსი აზრები მომწიფებული.
ვერავინ არავის არ მივცემ იმის უფლებას დამქოქოს ჩემს დედმამიშვილზე, რომ დაგქოქოს ხოლმე და ილაპარაკოს და მოусმინო. ამის უფლებას არავის არ მივცემ, რომ ილაპარაკოს. არა თუ დამქოქოს და ეს რაღაცა მომიმწიფოს ტვინში რაღაცა დებილობა. ამის უფლებას ვის მივცემ გეხოცები? არ აქვს მნიშვნელობა ქმარი, შვილი, მამიდაშვილი თუ ვინც არ უნდა იყოს. ზედმეტს ვის გავაბედინებ ხალხო? რა ის დაქოქვაზე ალაპარაკი? ვის გავაბედინებ რამის თქმას? თვალებს ამოვთხრი. ასქვე ჩემს ძმაზე ვინმე ზედმეტი მითხრას და დამქოქოს და აუგად მელაპარაკოს და ჩამინერგოს თუ რაღაც. არა, აი შენც რო რაღაცები გაქვს აქ. მერე მარტივია ალბათ შენი მიქოქო, მოკოქო რაღაცე. ვინ რა უნდა მომქოქოს ხალხო? ქმარი რო ქმარია, იმას არ მოფუსმე კი არა. რა უფლებით ვალაპარაკებ ჩემს დედმამიშვილზე? არც ერთი ლოგიკით ეგ ჩემში არ ჯდება. ოჯახში ხდება კაცო წყენები ის რაღაცას მოვისმენ, აი დაუშვათ მოხდა რაღაცა და ეწყინა დაუშვათ ხო? მოვისმენ, მაგრამ ზედმეტი ისე რომ იმდენი მელაპარაკოს, რომ რა ვიცი მე დედმამიშვილი აღარ მინდოდეს, ამის უფლებას არავის არ მივიცემ. მე რო ქმარია, მე რო შვილია, ანუ ხვდებით ასე ვიძახი და მე 100,000% დარწმუნებული ვარ, რომ ასევე არის ჩემი ძმა. არავის არ მისცემს ამის უფლებას, არავის და ამაში ვარ დარწმუნებული, რომ არავის არ მისცემს ამის უფლებას. ასეა, ასე უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი დედმამიშვილებს და მერე თებში ჭიქა და აბა კარმა იმას მისცა და ეს ყველაფერი მერე აღარ იქნება. თუმცა ვიმეორებ კიდევ ერთხელ, რომ ხანდახან შობლები აიწულებენ ადამიანებს, რომ აი ჭამონ ოჯახის წევრებმა ერთმანეთი. რაღაც არასწორი მიდგომით, შვილების გაყოფით, რაღაცა ზედმეტი იმას უკეთე ბევრი რამე და ამას არ აქცევენ ყურადღებას. არიან რა მშობლების კატეგორია, როცა ცოტა როგორ თქვა, არ მინდა ცუდად გამომივიდეს და რაღაცნაირად ისე თქვა რა. მეტად უყვარს კი არა. თითქოს მეტად ეცოდება რომელიღაც რაღაცის გამო, თუნდაც შესაძლოა ეს იყოს ჯანმრთელობა, ეს იყოს რაღაცის გამო, რა ვიცი, და იმისკენ უფრო მიელტვის. მაგრამ რჩება მერე გვერდით შვილი ან შვილები, ვისაც ასევე ჭირდება დედა, დედის მსურველობა, დედის ყველაფერი და ნუ შესაძლოა ამის ფონზე რაღაცა. აი არ ვიცი ხო გეუბნებით რა. მაგრამ არის ხო რა თქმა უნდა მსგავსი რაღაცა და რამდენიც კიდე იმდენი არის. რომ აი დედას ის უყვარს მე იმდენად არ მეფერება, იმაზე ფერება მე არ მეხუტება და მერე ნახეთ რა იწყება ქიშპობა იწყება ერთმანეთში, გესმით, რომ თითქოს ის მეტად უყვარს და შენ არა და მერე ტვინში 1000 რამეს ილაგებ ხო ადამიანი. ამიტომ იმას თუ აკოცებ, იმ არა და გიშავე შვილ ვაკოცე. თუნდაც იმიტომ რომ ის გეცოდება რაღაცაში, ნუ გამოარჩევ და პრიორიტეტად ნუ იმას იზავ, არა, იმასაც ხო უნდა შენ ჩახუტება კაცო. ასეა, ეს ბავშვობიდან იწყება ალბათ რა და მერე მწიფდება და დიდობაში მერე ამოხეთქავს თორე. ამო და ამომხეთქოს და ვის რა უნდა გავაბედინო. შანსი მაგისი არ არსებობს. რა ვიცი 40 წლის ვარ და აქამდე არ უარსებია მაგ შანსს და რა მქონია პერიცი არსებობს. სიგიჟემდე მიყვარს ანუ ჩემი ძმა, არა ამ ქვეყნიური სიყვარულით მიყვარს და ვის უნდა მივიცე უფლება რომ დამქოქოს, ვის უნდა მივიცე. და რა თქმა უნდა ეს სიყვარული ვისით ამსახურებაა ხო? მშობლების პირველ რიგში, მშობლების. დავრეკავდა ჩემი ძმა მოწყენილია ან რამე, იმ დღეს ის დღე ჩემთვის აღარ არსებობს.
ცუდად ვარ ემოციურად, მე ხან იქ ვიყავ, რამე პრობლემა ხო არ არის, რა ხდება ხო ანუ ცუდად ვარ ემოციურად, განვიცდი მეტირება მე, რომ აი რა აქედან ვერაფერს ვერ უკეთებ, მე ჩემ ძმას აი არ ვიცი, რაღაც ათასნაირი რაღაცები მაქვს ხოლმე ტვინში არეული და აი ძალიან განცდებში ვარ ხოლმე მე. ზუსტად ვიცი ისიც ასეა. დარეკავს და ცოცხასიათზე რა აკჭირს არ მომეშვება. გესმით, მე დარეკავს რა ჭირს მაგას და რაღაც, ანუ ჩვენ ასეთი დაცმობა გვაქვს რა და ვისურვებდი რომ ჩემს შვილს ასეთი დედმამიშვილი ყავდეს, თუნდაც და არ აქვს მნიშვნელობა. მაგრამ ასეთი ყავდეს. ძალიან კარგი დაყავდეს, ისეთი როგორც მე მყავს ძმა. ხვდებით? აი ეს ბედნიერება უნდა განიცადოს ადამიანმა, დედმამიშვილის ბედნიერება რა არის და ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება. ძალიან. როცა ერთმანეთის სიხარული გიხარიათ, ხალხო, ეს არის დედმამიშვილობა. ის კი არა, რომ იმან რაღაცა ბინა იყიდა და შენ თითქოს დაიჩაგრე რა. არა გაქვს შესაძლებლობა და ისე ხარე რა. აუ, ამას რზენია ჩემთვის დედას გექცევით. აი რომ წარმოვიდგინე ახლა ეგ სცენა ამას რზენია. წარმოუდგენელია, რა ვიცი, არ ვიცი. მაგრამ აღარია ხო რა თქმა უნდა. არიან ასეთი ადამიანები და რამდენიც კი ნამდვილი არიან, მაგრამ არიან და დაცმები, რომლებიც ერთმანეთს არ ელაპარაკებიან. არ ვიცი. ეგ კიდე ცალკე უბედურება და წარმოუდგენელი რა. დედმამიშვილს არ დაელაპარაკებ. მაგრამ ხო არსებობს. მშობლისთვის ალბათ რამ ხელა ტკივილია, როცა ოჯახის წევრები ერთმანეთს არ ეკონტაქტებიან, რაღაცა დარეკავენ, მე ანერვიულებენ ამ მშობლებს, ლანცხავენ დედმამიშვილებს და არის ერთი ამბავი და აი მე აი ღმერთო მომაშოროს ეგეთი რა. წარმოუდგენელია ჩემთვის. აი ჩემი ძმა იტყვის ხოლმე რომ ისე მიყვარსო მარიამიო, ისე მიყვარს, აი მტკივაო, ისე მიყვარს მარიამიო, რომ არ უნახავს ჩემი შვილი, ჩემ ძმას. ჩემი ძმა წავიდა საბერძნეთში, როდესაც ანიტა დაიბადა და ანიტა გვიმხელა გოგო, ხო წარმოგიდგენთ რამდენი წელია ჩემი ძმა წასულია. შესაბამისად მარიამი არ უნახავს. არ იცნობს ესე ახლოდან. ჩემ ძმისშვილს და ჩემ რძალს მრავალჯერ ყავს უკვე ნანახი, იმიტომ რომ ყოველ წელს თითქმის ჩამოდიან, თუმცა ჩემი ძმა არ არის ჯერ ჩამოსული ამ პერიოდში, წავიდა იმ მანძილზე, იმ პერიოდის მანძილზე და აი ესე მიყვარს უნახავად და გიჟდები ისე უყვარსო და ზუსტად ვიცი რომ გიჟდება ისე უყვარს, იმიტომ რომ მე უყვარ ვარ, მე და იმიტომ უყვარს ასე გაგიჟებით ჩემი შვილი, რა ვიცი. არ ვიცი, ისე უყვარს აკანკალებს ხოლმე ხანდახან. მეც იმიტომ ვარ გაგიჟებული ჩემ ძმისშვილს და იმიტომ მიყვარს ძალიან და იმიტომ ვეძახი მზეს. ჯერ ხო ყვითელი თმა აქვს ჩემ ძმისშვილს. მზეს ვეძახი. სასწაული იყო რომ დაიბადა ხალხო ჟღალი თმა, აი სასწაულესი გარეგნობის ბავშვი და ისეთი იყო რაღაცა პატარა ყველასგან რო გამოარჩევდი, წითელი თავი რო ქონდა. თმები ეხაც ეგეთი აქვს. ახლა და იმიტომ რომ ჩემ ძმაზე მეკეტება ჭკუა და იმიტომ მიყვარს გაასმაგებულად ჩემი ძმისშვილი. იმიტომ მიყვარს და უდიდეს პატივს ვცემ ჩემს რძალს, იმიტომ რომ ჩემი ძმის რიდი მაქვს და სიყვარული მაქვს და სხვარი არ უნდა დაკარგო, სხვარი უნდა იცოდე ვინ გიდგას შუაში, ვინ დგას შუაში და ეს აქვს ჩემს რძალსაც. ნინო რძალსა და ვერც აღვიქოს იმაზე გიხდო, ის ზალმული ვარ თუ რაღაც. იმდენად ახლო ურთიერთობა გვაქვს მე და ჩემ რძალს. გვაქვს სხვარი და ეს არის ჩემი ძმა. და ამას არ უნდა გადავაბიჯოთ არც ერთმა. ეს რაღაცეები აუცილებელია ხალხო, რომ ვიცოდეთ, გავიაზროთ. აუცილებელია რა. აუცილებელია. არ უნდა დავკარგოთ რა ზღვარი და რა სიტყვის სულ ერთი არა, ეთკინოს და ეწყინოს არა, აი ამჩი ფეხებს რა. ესე არ უნდა იფიქრო. არა, მისი სიყვარული ემოციები ყველაფერი დასაფასებელია და
არ უნდა მოექცე ისე რა, რომ მე მთელი ცხოვრება ინანო რა. გემშტობებით. მადლობა რომ